დღემშვიდობის ახალბატონებო და ბატონებო, მართალია მოგვიანებით, მაგრამ მაინც შემოგიერთდით, მოვახერხეთ ტექნიკური მიზეზების გამო დაგვიგვიანდა ცოტა არიყოს და ჩართვა ერთმანეთს ქუთაისში უპირისპირდებიან ქუთაისის არესი და თბილისის აკადემია, ტრადიციულ ფერებში არიან არესი წითელმაისურებში, რაც შეეხება აკადემიელებს ისინი თეთრ ტრადიციულ თეთრ ლურჯ კომბინირებულ მაისურებში არიან შემადგენლობა, შემდეგნაირი გახლავთ. ახლა ჯარიმის დასათმობლად აკადემია ემზადება 10-0 უკვე იგებს და დიდი შანსი აქვს რომ კიდე წაამატოს სამი ქულა. კი ბატონო, ყველაფერი წეს რიგში, გახლავთ. 13-0 აკადემია დაწინაურებულია 21 წუთისთვის. ქუთაის არესი 0-ია და ამიტომაც რადგან 0-ია, რო არ დაიჭაკროს პირველი მატჩ შემადგენლობას მოგახსენებ. ზურაერისთავი პირველი ნომერი ნოდა სამხარაძე, ორი ნომერი შაქრო ლომსიანიძე, 3 თორნიკე შუბიძე, 4 ირაკლი თევზაძე, 5 გოგა კობახიძე, 6 გოგა კობახიძე ხას უსვა, იმიტომ რომ კობახიძე გიგა 17 ნომრად არის თადარიგში. ზურა და ოდიკაძე გახლავთ 7 ნომრად. ბადრი დანგაძე გუნდის კაპიტანი 8 ნომერი. ნახევარდაცვა გიორგი თავაძე, ამირან შვანგირაძე 9 და 10 შესაბამისად, ირაკლი ცხადაძე 11, დავით კვირიკაშვილი 12, ლაშა ძნელაძე 13, იაგო ხაბულიანი 14 და ნიკა ძნელაძე. მოდი ახლა მივყვეთ თამაშს და ცოტა მოგვიანებით მოგახსენებთ უკვე აკადემიის შემადგენლობას. ხო, სერგო ფრუიძის თაობაზე მოგახსენებთ, რომ გუნდის მთავარი მწვრთნელი ქუთაისის არის, როგორც გითხარით, წითელ მაისურებში არიან. ამასობაში აკადემიელებმა მოახერხეს ბურთის დაუფლება ცოტა ისეთ რთულ სიტუაციაში, მაგრამ მაინც მოახერხეს და უკვე შეტევაშიც კი არიან. მეტოქე 10 მეტრიანი გადაკვეთეს და ის რო იაშვილი იყო, კოტე იაშვილი, რომელიც გამოიტანა ბურთი, მოგვიანებით ისევ აკადემიკოსები ისეთ რეკურსთარი მაინც და მაინც ყველას ვერ ვარჩევს იმართა კითხვა. კოტკო იაშვილმა მარცხნივ გადაიტანა და რამაზ მაზმიშვილი იყო უკვე ფინტაობის სტადიაში, აგრძელებდა შეტევას, ისევ უკიდურესად მარცხნივ იქნა გადატანილი. აქ ფეხით შეცურებაც ადეს აკადემიკოსებმა, თუ არ ვწვევი გიოჭუაძე უნდა იყოს, მაგრამ ვერ გავიდა. ქუთაისდემ გააჩერეს მოკინე ის ოპერატესობა, მინდოდა მეთქვა რომ შეიძლება შექმნოდათ, მაგრამ აქ ქუთაისდემ იხსნეს ღრმად გადაკიდებული ბურთის შემდეგ თავისი ჩათვლის მოედანი. ვინა კონტროლებს ბურთს? ბოლოს და ბოლოს გავარკვიოთ, რომ დათო კვირიკაშვილი იყო, რომელმაც ფეხით მოიგერია ეს ბურთი. აქ დაუფლება პირდაპირ კოტე კახობაძემ ვერ შეძლო, სიღრმეში გადაუტანა მარგიანს, მარგიანმა შორს გადაკიდა ფეხით, გადაკიდა კი არა, დაარტყა და დაარტყა გადასარევად, უნდა გითხრათ. წესი ყველა საერთოდ მოგეხსენება, წაზდანერგილი 22:50-ის წესი და სწორედ ამ წესით ისარგებლებენ ახლა აკადემიკოსები და ისინი მოაწყვიან მეტოქის 22 მეტრიანში დერეფანს. მიშა დათულიშვილი გახლავთ პირველი ნომერი, გელა ბახარაშვილი 2 ნომერი, ეს უკვე აკადემიის შემადგენლობას მოგახსენებთ. რამაზ მაზმიშვილი 3, ვანო ბურდული 4 და ვანო ბერიკაშვილი გუნდის კაპიტანი 5 ნომრად. ირაკლი ლუარსაბიშვილი 6 და ნიკა გოგოლდიძე გახლავთ 8 ნომრი, 7 ნომრის პოზიციაზე. გიო ილურიძე გახლავთ 8 ნომრის პოზიციაზე. ეს გახლავთ შერკინების ნაწილი. ამასობაში აკადემიამ გაანიავა ის უპირატესობა, რომელიც ჰქონდა, ანუ თვითონ აწვდიდა დერეფანს. ხო, ისიც უნდა გითხრათ, რომ ბექა გვარამია შემოსულა 17 ნომრად აკადემიის შემადგენლობაში, ეს ეტყობა სანამ ეთერში ჩავერთვებოდით. შემდეგ კოტე იაშვილი 9, კოტე ახობაძე 10, 11 მიშა ახობაძე, 12 გიორგი ჭუაძე, 13 იოანე ხელაია, 14 საბაი ლურიძე, სანდრო მარგიანი 15 ნომერი და თორნიკე კალანდარიშვილი გახლავთ გუნდის მთავარი მწვრთნელი.
კაპიტანი ვანო ბერიკაშვილი გითხარით. Ну, როგორც ეთქობა ეს პირველი 24 წუთი აკადემია საკმაოდ მობილიზებული იყო. Მოათით 0-დან ჩავერთეთ, მანამდე ვერ გეტყვით როგორ განვითარდა მოვლენები. Მსაჯობის თაობაზე არაფერი მოგხსენები, მაგრამ რა დროის მსაჯობა არის, იმდენად კარგი იყო ამ სიტუაციაში არ ეს შერკინება. ბწყინვალეთ იმუშავეს შერკინების რვავე მოთამაშე, რომელმაც მოახერხეს და დააჯარებს აკადემია. აკადემიის დაძლევა არც იოლის საქმეა. ეხლა კი მსაჯობის თაობაზეც მოგახსენებთ. შოთა თევზაძე გახლავთ მთავარი მსაჯი, ჯუმბერ ხელაძე და ნიკა ლაღაძე ეხმარებიან მას გვერდებიდან. ამათაც გაანიავეს ქუთაისლემ გასავ შემთხვევაში მხედველობაში, შეეძლოთ აუჩი გადაეტანა და სერიოზული შეტევა წამოიწყოთ, მაგრამ სერიოზულიობა, არასერიოზულობა არც ამ შეტევას აკლია. მიშა ახობაძე იყო შეტევაში და იმდენად კარგი იყო, რომ მთელი 30 მეტრი ირბინა. ამ სიტუაციაში მართალია გამოიფხიზლეს ქუთაისლემმა, მაგრამ ის რომ ირაკლი ლუარსაბიშვილი იყო ეფექტური, მოახერხა 22 მეტრიან შეშასვლა და მარჯვენა ფთაზე თამაშდება ბურთი. მარჯვენა ფთაზე გათამაშებული ბურთო გიორგი ჭუაძე ისევ შედის 22 მეტრიაში, მაგრამ აქ გამაგრებული არიან ქუთაისლები საკმაოდ ხოჩაღად. მართალია გვარამია პასაზდებდა ილურიძეს, მაგრამ აქ არაფერი გამოვიდა. სამაგეროდ როგორ იქნება საქმე მას შემდეგ, რაც ქუთაისლებმა მოიგერიეს ბურთი და აქ საშიშროება ჯერ კიდევ საშიშროება იყო. ნო, საბოლოოდ დამთავრდა ასე ვთქვათ, იოლად გადარჩნენ მართალია ის აკადემიელები, მაგრამ ჯერ გადარჩენაზე ლაპარაკი ცოტა უადგილო გახლავთ. აჰა, ნუ ეხლა საბოლოოდ შეიძლება გადაითქვას გადარჩენ იმ პასის შემდეგ, რომელიც იქნა გაკეთებული და უკვე წამოწყებული კორჩეტევა აკადემიის, რომელმაც თითქმის ცენტრამდე ამოაქცია. აქ ისევ ჯარიმა გახლავთ. მოკლედ ნაირნაირი თამაში მიდის. ნაირნაირი თამაში, არც ერთი არ დაგიდებთ თავს, დროის გაყვანა და სულის მოთქმა, ყველა გადასარევ ტემპში თამაშობთ. ეხლა რა ინტერესი ექნება ანერთან მეორე გუნდს, ამაზე უბრალოდ სიტყვაც კი ვერ ჩაურთე, იქიდან გამომდინარე, რამდენად მაღალ ტემპში მიმდინარეობდა თამაში. ჯერ ვნახოთ ბადრიდან გაზიარებ ბურთთან და გადაწყვეტილება რა იქნება. გადაწყვეტილება გასაგებია, დათო კვირიკაშვილს გადააქვს ბურთი აუჩი. მაშინ გეტყვით, ქუთაისელებისთვის წინ წასვლის შანსი აღარ არსებობს, მეშვიდე ადგილზე არიან გამაგრებული და მათი უშუალო ვიზავი, ქუთაისელებს 30 კულაკ და მათი უშუალო ვიზავის თბილისის ლოკომოტივს 29 კულაკ. ეს მატჩი გამართება ხვალ, ისინი ხვალ დაუპირისპირდებიან ყაზბეგს. და მეშვიდე მერვე ადგილის თემა გახლავთ გასარკვევი ამ ორ გუნდს შორის. მეტი არა. არც გავარდნაზე, არც ზედა 6 ულში ასვლაზე არანაირი საუბარი არ გახლავთ. რაც შეეხება თბილისის აკადემიას, მას 46 ქულაკ და ამ წუთისათვის მეხუთე ადგილზეა. 46 ქულით მეხუთე ადგილზე აკადემიას აქვს შანსი იმისი, რომ 49-49 ქულით მყოფ რუსთავის ხარებსა და თბილისის ლელოს დაეწიოს და გადაასწროს. თუ მიცემენ, რა თქმა უნდა, ამის უფლებას, ესე იგი მემხედველობაში მაგ თუ ისინი დამარცხდებიან. ახლა სიმართლე გითხრათ, რუსთავის ხარების დამარცხება იუნკერებთან ძალიან მეეჭვება. თბილისის ლელოც ალბათ ბევრს გააკეთებს იმისათვის, რომ ეს მარცხი არ განიცადოს. და ამასობაში ქუთაისა და გადასარევი თამაში. გადასარევი თამაში მთელი სეზონის განმავლობაში ქუთაისებს არა ერთხ და ხუთჯერ გაუკეთებიათ. ეგ ირაკლი ცხადაძის მიერ დასრულებული ლელოში, მოწინააღმდეგის ლელოში ძალიან ორიგინალურად გათამაშებული ბურთის შემდეგ მოხერხდა ყველაფერი. ეს ძალიან ორიგინალური გათამაშება იყო და ამ ორიგინალური გათამაშების დასასრულით ლელოში აღმოჩნდა ხუთი ქულა. პირველი ხუთი ქულა იქნა მოპოვებული არესელების მიერ და რეალური შანსი იმისი, რომ ორი ქულაც მიამატონ. ამ საქმეს დათო კვირიკაშვილმა მოკიდა ხელი. დათო 50-60 მეტრიდანაც გადასარევად ურტყავს, ამ შემთხვევაში არაკანკალებია ფეხი, მშვენიერი დარტყმული იყო და ანგარიში უფრო საინტერესო ხდება, ვიდრე მანამდე იყო. 7-13 აკადემია კვლავ წინ გახლავდა პირველ ტაიმის დასასრულს. დასრულამდე ჯერს არ არის. თითქმის 9:30 საათი არის გასული, არასრული 9:30 საათი. მოკლედ ძირითადი მიმოხილვა უკვე მოგახსენეთ, ვის რა ინტერესები აქვს, ვის რის შანსი აქვს. კიდევ ერთხელ მოგახსენებთ იმის თაობაზე, რა მარჩები იმართება დღეს. ეს გახლავთ 18-ე ტური, ბოლო ტური რეგულარული ჩემპიონატის და ამეთი რეგულარული ჩემპიონატი.
დამთავრდება, ოღონდ დამთავრდება ხვალ, დღეს გამართება 4 მატჩი. ამასობაში უხეიროთ იქნა მოგებრიებული აკადემიის მიერ შორს დარტყმული ბურთი და ქუთაისლებს მიეცა თქვენ წარმოიდგინეს შანსი და ამ შანსის გამოყენებას მოკიდეს ახლა ქუთაისლებმა ხელი ბატონ გაძე შიგნით შეატრიალა ბურთი არა დანგაძე არ არის ისევ და კვირიკაშვილი იყო შიგნით და 1-7 მეტრის მოგება მოახერხეს მაგრამ ბურთი სადარო ყველა საინტერესო თემა ეს გახლავთ ბურთი თურმე აკადემიას აკიაშვილმა მოახერხა ამ ბურთის გამოტანა შეკვეთები კი ყვარდეს ბევრია ტრიბუნებიდან მაგრამ ნუ აკადემიის შეტევა მაინც გრძელდება. 1-2-3 დარტყმა და სიღრმეში გადატანილი თამაში, სადაც გიორგი ლორიძე ცდილობდა რომ შეტევა წამოეწყო, მაგრამ აქ ძალიან მარჯვედ დადგა ზურაერისთავი. ძალიან მარჯვედ დადგა ზურკოერისთავი და მე მგონი რაქშიც გადაიყვანეს ქუთაისლებმა თამაში. აქ ორიგინალური გადაცემა და ისევ მარცხენა ფთაზე წამოიღეს, მარცხენა ფთაზე და გაგრძელებაც გადასარევი მოუნახეს. თუმცა აკადემია მოახერხა დაწყებას ორგანიზება ოღონდ სიღრმეში უკვე თავის მოედანზე, რამაც იძულებული გახდა და არესელები აუჩი გადასულიყვნენ. საინტერესო თამაშია, ძალიან საინტერესო თამაშია. მაღალ ტემპში, ნუ უფრო დახოცილი თამაშებიც რა თქმა უნდა გვინახავს, მაგრამ არესის უკანასკნელი თამაში იქნება ამ სეზონში და რეზუმირებაც შეიძლება ამ გუნდის თაობაზე გავაკეთოთ, რამდენად წარმატებულად. ჩემი გადასახედიდან საკმაოდ წარმატებულად ჩაატარეს არესელებმა. Ну, да გავიწყდებათ, რომ გუნდი ბინადრობს დიდაჩში სულ რაღაც მეორე წელი, ამასობაში ვნახოთ რა ხდება და ხდება ის რომ ირაკლი ლუარსაბიშვილმა მოიგო დერეფანში ბურთი და შორს გადაკიდებული ბურთის შემდეგ ზნელაძე ნიკა ზნელაძე იგერიებს აქ უკვე სად? აუტში? თუ აუტში და აუტიც არ და აუტი ძალიან კარგად იყო ეს ყველაფერი შესრულებული. მოკლედ თითქმის იგივე ადგილას საიდანაც წეღანეზეოდა საშუალება აუტის მოწოდების, ეხლაც იმავე აწერტილი და მოუწევთ აუჭი ბურთის შემოგდება. გელა მახარაშვილი შეეცდება ამის გაკეთებას. რამდენად წარმატებულად ამას თქვენთან ერთად ნახავთ? მოკლედ ერეფანი დააყენეს სამკაციანი. ვანბერგ არა არანაირ ვანბერგაშვილზე ისე ირაკლი ლუარსაბიშვილზე იყო აგდებული. შეტევას ჩაერთო ილურიძე. ბურთი სად არის საინტერესო თემა ეს არის. ქუთაისლებმა ჩაიგდა, როგორ მოახერხეს აქ ბურთი დაკარგვა მე ვერანაირად ვერ გეტყვი. მაგრამ ფაქტი იყო, ლაშაძნელაძე ფეხით გადაიკიდა ბურთი და აქ აუჩი გადავიდა. დიახაც. ოჰო! ეს კი აღარ მივაქცია ყურადღება მოედნის რომელი ნაწილიდან იყო და როგორც აღმოჩნდა თავისი ნაწილიდან მოახერხეს არესელებმა ამის გაკეთება და რადგან ეს მოახერხეს ეს იმას ნიშნავს რომ იდეალური ვერსია გათამაშდება მათთვის სადღაც 12 მეტრში დერეფანში ბულს არესელები მოაწვდიან. იმას გეუბნებოდით რომ არესელების ეს ამ სეზონში ბოლო თამაში გახლავთ და რატომაც არ უნდა მოიჯახუნო ხმაურიანად კარები. ზალცკიფურიშვილი შემოსულა 16 ნომრად არესის შემადგენლობაში. სავარაუდოდ ზურაერისთავის მაგივრად. არა ზურაერისთავი მოედანზე ვხედავ. ა შახროს ვერ ხედავ ლომციანიძეს. შახრო ლომციანიძე მოედანზე ვერ გეტყვის მაგივრად, მაგრამ ფაქტი ის არის რომ ქუთაისლები არიან შეტევაში და ბწყინვალე დასასრული. ბწყინვალე დასასრული ბადრი დანგაძისა. ბადრი დანგაძისგან ახლა ესეთი რამეები არ მიყვირს. ყველაზე გამოცდილი, ერთ-ერთი გამოცდილი ლიგაში და ყველაზე გამოცდილი საკუთარ გუნდში და ნუ ეს ლელო რომელიც ნუ ნოტებზე გაათამაშეს ფაქტიურად. ანგარიში ხდება 12-13 აკადემია კვლავ წინ გახლავთ, მაგრამ ნუ ორკულიანი რეალიზაცია აქვს ჯერ ქუთაისლებს დასატყვენი, თუმცა ძალიან რთული სიტუაციიდან. გავაგრძელებ ამასობაში რეზუმირებას სეზონისას ქუთაისის არესისა. გითხარით იმის თაობაზე რომ მეორე სეზონია დიდათის ლიგაში მონაწილეობს ქუთაისის არესის ძალიან ღირსეულად უჭირავს თავი და ამ სეზონში რამაც დამახსოვრა ამ გუნდის თამაში მრავალფეროვანმა შეტევებმა და კიდევ ერთხელ ამას უნდა გაუსვა ხაზი აიქაც და ეს დარტყმა ერთ რამეს უნდა გაუსვა ხაზი რომ ალბათ ბოლო 10-15 წუთიან მონაკვეთს ქუთაისლებზე უკეთესად არესელები მყავს კონტროლებაში ამ შემთხვევაში ბარე 2 ვერ ატარებს ბარე 2 გუნდი ვერ ატარებს
Moklet gundi განვითარების გზას ბუნებრივია. Ადგას ქუთაისური სკოლა, სარაგბო სკოლა, ერთ-ერთი წამყვანი სკოლა გახლავთ მთელ ქვეყანაში. Და ნუ ამ ქალაქში მეორე გუნდია. Ბუნებრივია ქუთაისს აიას შემდეგ მოქმედი ჩემპიონი. მოქმედი ჩემპიონი დღეს უპირისპირდება ვიცე ჩემპიონს და რეგულარული ჩემპიონატის გამარჯვებულს ბათუმს. ეს ყველაფერი პარალელურ მოედანზე ხდება. Ანგარიში არ ვიცი. Ანგარიში 12-13 აქ რაც გახლავთ ეს ვიცი ნამდვილად 25-15 თქვენც იცით მე ვარ მეთქვა. ნახოთ ყოტია ხობაძის მიერ სიღრმეში დარტყმული ბურთი ცარიელი ზონა მონახა ყოტია ხობაძემ. Და მოგერიებულით, მოგერიებულმა ბურთმა ვერ ვიტყვი რომ იდეალური იყო, იქიდან გამომდინარე რომ ძალიან კარგი შანსი მიეცათ იაშვილს კერძოდ. იაშვილმა მოახერხა რამდენიმე მეტრი წინ წაწევა და მარცხენა ფთაზე აკადემიის შეტევა კიდევ უფრო გრძელდება მარგიანი. მარგიანმა შიგნით შემოატრიალა ბურთი და შეტევა კიდევ უფრო გრძელდება, მაგრამ აქ არაზუსტი იყო პასი, თუმცა ლოვარსაბიშვილს ჩაუვარდა ბურთი და უკვე სტაბილურ რეჟიმში გადაიყვანა თამაში. იაშვილმა მარჯვენა ფთაზე გამოიტანა და აბა გვარამია გახლავთ ჩართული იაშვილმა ამჯერად მარცხენა ფთაზე გადაწყვიტა, მაგრამ აქ უკვე წინ თამაში დაფიქსირდა. ლუკა კობაური ყოფილა შემოსული აკადემიის შემადგენლობაში. როდის მოხდა ეს ცვლილება მე ვერ გეტყვით, მაგრამ ფაქტია. უკანა ხაზში მოკლედ საკმაოდ ღია როლი თამაში მიმდინარეობს. ახლა ძნელია იმ თამაშის მერე, რომელიც ბოლო ტურში გაიმართა ერთ-ერთი საუკეთესო მატჩი, რომელიც რუსთავში გაიმართა რუსთავის ხარებსა და ქუთაისის აიას შორის. აი სწორედ იმ თამაშზე იყოს ორიენტირებული ყველა გუნდი, ეს გადასარევია, მაგრამ ძნელია. მე ის თამაში იყო, უნდა გითხრათ, რომ მე დიდ 10-ის ლიგაში ესეთი მაღალი დონის თამაში ძალიან იშვიათად მინახავს, თუ მინახავს ამ კითხვასაც დავსვა კიდევაც საერთოდ. აი თუ რამდენად ვითარდება დიდი ათი აი მაგ თამაშმა, რომელიც წინა ტურში გამოტოვებული თამაშის სახით გაიმართა, მე მგონი რამდენად განვითარდა და წინ წავიდა დიდი ათის ლიგა. პასუხი ამ კითხვაზე სწორედ მაგ თამაშმა გასცა. ამას უბრალოდ ქუთაისლები ახერხებენ და შერკინებაში კიდევ ერთხელ აჯარიმებენ აკადემიელებს. მაშინ როდესაც პირველ ნახევრის დამთავრებას სამწუთზე ნაკლები აკლია, დავით კვირიკაშვილს გადააგბურთი აუტში. საიდანაც არესელები შემოიტანენ ბურთს. ეს ყველაფერი მოხდება ცენტრში. დღეს როგორც გითხარით 4 მატჩი იმართება აია და ბათუმი. არც თუ ისე შორი ახლოს თამაშობენ ამ მოედნიდან. ქუთაისში იმართება ის თამაში. არეზი აკადემიას ჩვენ ვადევლებთ თვალყურს. ლელოს და ყოჩების პირდაპირ ტრანსლაცია ხდება რაგბი TV-ის ეკრანებიდან. წინ უვარდება ბურთი ამასობაში ძალიან კარგად მოგებული ბურთი გიორგი თავაძეს. რაც იმას ნიშნავს, რომ დაინიშნება შერკინება და კიდევ ერთი მატჩი ხარებითა და იუნკერებს შორის. ყველა თამაში 3 საათზე დაიწყო. ხვალ ერთადერთი თამაში იქნება გასამართი, ეს იქნება ყაზბეგსა და თბილისის ლოკომოტივს შორის. რამაზ ბანძიმშვილი და ირაკლი ლუარსაბიშვილი აი თამაში დინამიკაში მეშლება ხოლმე. ნუ ეხლა გაბარტებით რამაზ ბანძიმშვილი გაცილებით უფრო ისეთია მოხდენილი, ასე ვთქვათ. მაგრამ ნუ აი როცა დინამიკაშია პორტრეტული გარეგნობა შეცდომას შევყავარ ხოლმე და კიდევ ერთი ბიზგი არესელების, მაგრამ ამ ასობაში გაუძლეს და მოახერხეს აკადემგოსებმა ბურთის გამოტანა და აქ ძალიან კარგი შესაძლებლობა ეტევა შეტევის და ახერხებს საბაილურიძე მოახერხა ის, რომ ლუკა კობაურს გადაიტანა ბურთი. ლუკა კობაური კიდევ უფრო წინ მიიწევს და სადღაც 5 მეტრში არიან უკვე აკადემიკოსები მარცხენა ფთაზე. ფრინველე თამაში იყო კოტეიაშვილი.
ცინვალე დასრულებული შეტევა ის ორ მოგადასარება დაინახა იმიტირება გააკეთა პასის რაზე წამოეგნა კიდევაც დამცველები და იმ სწორედ იმ 40 დასვაში 40 ისარგებლა ისარგებლა ძალიან კარგათაც ისარგებლა და პირველ ნახევრის ფაქტიურად ბოლოს მოახერხა ერთი ლელოს გატანა ორი ლელოა გატანილი არის ერთი ლელოა გატანილი აკადემიას თუმცა იმ 10 ქულიდან სულაც არ ვარ დარწმუნებული რომ ლელო არ გასულა პირველი რომელიც არ გვინახია მე ის პირველი 10 ქულა მაქვს როგორ არის მოპოვებული მაგაზე ვერ გპასუხობ ყოველ შემთხვევაში ის რაც ჩვენ ვიხიდეთ მათ შორის კოტე იაშვილის ლელო იყო აკადემიკის ხრიდან პირველი მოკლედ ამ შემთხვევაში სანდრო მარგინაძე ძლევა საშუალება საკმაოდ ხელსაყრელი პოზიციიდან კარებში დარტმის და გატანის შემთხვევაში დაამრგვალებს კიდევაც 20 კუბა გახდება 12-ის წინააღმდეგ მაგრამ ჯერ დაველოდოთ მოვლენების განვითარებას როგორც მოსალოდნელი იყო ეს ორი ქულა მოპოვებულია 12-20 და პირველ ნახევრის დასასრულს ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ შუქფარზე ეს ყველაფერი დასრულებულს ემსგავსება და მე მგონი დასრულდა პირველ ნახევარ. დაიცვენეთ რამოდენიმე წუთი მე გავწყდი წელს სულ რაღაც 5 წუთი ვიყავი თქვენთან ეს ხუმრობით რა თქმა უნდა 10-12 წუთში დაგიბრუნდებით.